გოგოსიტა, მოდი. მოგესალმებით მეგობრებო. მინდა გაჩვენოთ ეს პიტბული, რომელიც ვიპოვეთ. და არის ძალიან მაგარი ხასიათის, ძაღლებთანაც არ არის აგრესიული, კონფლიქტური არ არის ძაღლებთან და არის ძალიან რბილი ხასიათების გოგო. მოდი, მოდი, მოდი. ნახეთ აი. რა კარგი გოგოალი, მოდი ჩითან, მოდი, მოდი, მოდი. მოდი, მოდი, წამო, მოდი. აი. თუ ვინმე იცით ამ ჯიშის მოვლა და გინდათ რომ ყავდეთ ესეთი ძაღლი, აი ნახეთ რა კარგი ხასიათის ძაღლი არის. ძალიან მაგარი ხასიათები აქვს. და თუ ვინმე მიცის ამ ჯიშის მოვლა, ძალიან გსხოვთ რომ მიჩუქოთ, ძალიან უყვარს ადამიანები, ძაღლებთანაც არ ჩხუბობს. და არის ძალიან კეთილი ხასიათის ძაღლი, უკვე რამოდენიმე დღე არის ჩვენთან არის. ფოტოებიც გვედო ამ ძაღლის. ჩვენ თავშესაფრის გვერდზე დევს. და ძალიან გამიხარდება თუ გაჩუქდება, იმიტომ რომ არ არის აგრესიული, არის სანდო ძაღლი და ძალიან კაი ხასიათი აქვს. მოდი, მოდი, მოდი. მოდი. სახელიც არ ვიცით ჯერ, სავარაუდოდ გამოაგდო პატრონმა, ან დაკარგულია, მაგრამ დაკარგული რო იყოს, აქამდე იპოვიდნენ, რადგან როდესაც ძაღლს დაკარგავ, აუცილებლად უნდა მოიძიო ჯერ თავშესაფრებში პირველ რიგში. აი ნახეთ, საჭმელსაც თავისუფლად, გიშვებს. ძალიან კეთილი ხასიათი აქვს. მოდი გოგოსიტა. სახელი ჯერ არ შეგვირქმევია. მოდი, მოდი, მოდი ხო აქ დადა. ჭამე. მოდი ჭამე და ვითამაშოთ. ისეთი კალისფერი იგია, საჭმელი. უმური. არა? თავისთავად ფერია. გოგოსიტა. ო, მოვიდა. მოვიდა. საბელზეც მიჩვეულია და ეხა აშვებული ყავს, სასეინოდ ყავს ჩამოყვანილი და არც გარბის. შეხედეთ რა ლამაზია და როგორი კეთილია. თამაზ დაინახა და კარგი ხო? მიყვარხარ ხო? მიყვარხარ. მიყვარხარ, მიყვარხარ, მიყვარხარ. არა მიქნა. მოდი. ასე მეგობრებო, გთხოვთ გადააზიაროთ. იქნება ვინმე იჩუქოს ეს ცუგა, ძალიან თბილი ხასიათების არის. აი თამაზ დაინახა ეხლა და როგორი გავარდა. აი ნახეთ როგორი თბილი ძაღლია. ეხლა ლაივში ვარ, იქნება გავაჩუქოთ თქო თავშესაფრის გვერდზე. შავი გოგია, როგორ ახარ? აი ესე მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით და თუ ვინმე სურვილი გაქვთ, აი შეხედეთ უცხო ადამიანებსაც როგორ ეკონტაქტება. პირველად ხედავს ამ ადამიანებს და როგორი თბილია მაინც. მაინც არ მიგდო. ნახეთ როგორი თბილი. ოჯი, ხო, ხო, ჩემი გოგო. ასაკითაც პატარა არ არის დიდი ძაღლი და რვა, მოიგარა, რა გინდა ბა? აი ესე. დროებით მეგობრებო და ძალიან გთხოვთ მაქსიმალურად გადააზიარეთ ეს ლაივი, რომ იქნებ გავაჩუქოთ აი ეს ძალიან მაგარი ცუგა.